მოგესალმებით. მშვენიერი სანახაობა ვნახეთ დღევანდელ დღეს. ასაფქე. აბა, იქ არის მოსნეოდა. ეს ლექსი კომუნისტების დროს არის დაწერილი. ეხლა რო შეხვალთ მაღაზიაში და ნაირ-ნაირი სიგარეტები დევს, მაშინ ცოტა სხვა მომენტი იყო. აი ზუსტად ასეთი ლექსი იყო. მე სოფელში ჩავედი, გადავხედე ტურფა მდელოს, ბუდკაში პრიმა ვიყიდე. რა კარგია საქართველო. ჩავატარეთ აღლუმი ბერიკაობის ცეკვით, ნამდვილი ბერიკები ჩამობრძანდნენ, გვესტუმრეს და შემდეგ საქართველოს ყველა კუთხე თავისი ჩაჭერითი რითი ტრანსპარანტი? თავისი თავისი ბანერით, აი მე წამშალეთ ხალხნო, რაღაცა არ მიზის ტვინში. მომავალი ჩვენია, ასე ქვია ფესტივალს და 20 წლის იუბილეა. ვერ გავიგე. უკვე რამდენიმე უბანში საბავშვო ფესტივალი, სალოცავი, აუ, აუ, სალოცავი რა ქვია? აუ, ახლა მოვიდა რა. აუ. რაც როგორი ჭეშმარიტი მოცეკვავეა. როგორი ულვაშები აწყვერტილი. შეიძლება პრემიერ-მინისტრად. კონცერტები, ესე უყვარს ხალხს სიმღერები და ლეო, წინა ხო კაი არის. თავიდან მე. არ შემიძლია ბაზარი ეს ადრე გამოსაჩენი არ ვარ. ე ბიჭო, ნუ მი მეშინია უკვე. მიხილავ მალე პრეზიდენტობას დიპლომი არ უნდა და სტუდია და ანსამბლ ილორის მონაწილეობით. ხმა მოდის? აქედან მოდის? შენ მითხარი? რომ ძალიან აღარ მინდა ეს აქედან დავბძინო, ეგ წაშალე. აი ჩვენი კაია. მაყურებინე. ჩვენი თაობები აღიზარდოს ლამაზად და თუ მეც ლაშა დამიდექი აგ ეგ. ჩვენ ვართ ანსამბლი ფანტაზია, ჩამოვედით ამ ფესტივალზე მზიანი საქართველო, აღფრთოვანებულები ვართ და ველით ჩვენ გამოსვლას. ყველას წარმატებები. არ გამოგივიდა კურიოზი. არ გამოგივიდა კურიოზი. არ გამოგივიდა კურიოზი. არ გამოგივიდა კურიოზი. ან დავიწყო საუბარი? აი. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ტრადიცია გვაქვს. აუ, არ ვიცი რა. და არ მიყვარს რა. Ողջույն։ Մենք եկել ենք Երևանից։ Մեր համույթը կոչվում է Հայդեն ստուդիա։ Ներկայացնելու ենք պարը շալախով։ Շնորհակալ ենք շատ հրավերի համար։ Փառատոնը կոչվում է միջազգային մեր ապագան։ Այդ լավ չեղավ։ Կեսը по-русски я сказал։ Նաշ։ ყველაფერი ყოფილიყოს ისე ხუთიანზე, როგორც ჩვენს გულებს და ამ მთავარ ორგანიზაციას ნუ როგორ მოჭერით ეს მოჭერით. უღრმესი მადლობა ორგანიზატორებს და აი მე და კიდე რა უნდა ვთქვა? უღრმესი მადლობა ორგანიზატორებს და ორგანიზატორი ვინ არის? აი მაგდენი არ ვიცი. ისე უნდა თქვა. დღეს 1 ივნისია, გაზაფხულის პირველი დღე, ასევე ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. დღეს 1 ივნისია, გაზაფხულის პირველი დღე. 1 ივნისია, გაზაფხულის პირველი დღე. გაზაფხულის პირველი დღე. 1 ივნისია. პრიკოლებში ხო გინდა კადრები? პროექტ დედაშვილების ერთ-ერთი მონაწილეები, ტასო გერლიანი და ნინო გუგუჩია, რომელიც ვაიმე, კაი რა, დღეს რა გამიჩითეთ ახლა რა. მე თუ გინდა რომ სახელმწიფო კურსებში არ მოხვდე? ხო და არ მინდა თქო რა. ქართული ქორეოგრაფიის ეროვნულმა ცენტრმა მომავალი ჩვენია ფარგლებში. აუ, ავიდოდე რა. ძალიან მუშაობს. მინდა წინსვლა უსურვო და ბევრი წარმატებები. გავჭედე, ბოლოში გავჭედე. ყოველთვის ვჭედავ ბოლოში. კადრი გქონდეს? გოგაც მელოტია, მეც მელოტი ვარ, მაგრამ ის ჩემნაირი მელოტი ვერასოდეს ვერ იქნება. ბაღში ბუდგარი. ეს კადრი ჩაგვიშლი აუცილებლად. ვაიმე, წადი აქედან. მოხარულები ვართ, რომ აუ, თავიდან გეხვეწებით. ო, მას რატომ ენერვიულობ? თუ არ გინდა გამოდი სხვა. არა მინდა. რაღაცნაირი. უჩა მას, მაგრამ აი რატო ნერვიულობ? არ ვიცი. რასაც ყვები ხოლმე ავტობუსში კონცერტის მერე ჩამოარაკრიკე ეხლა. თავს რო გამიხეთქავ ხოლმე იქ ლაპარაკ. არ ვიცი როგორ დავიწყო, ვერ გავუკეთე მობილიზება ჩემ თავს თავში. კარგით დავიწყოთ. მადლობა გადავუხადო ქორეოგრაფებს ბატონ ლევანს და ქალბატონ რა ქვია თავიდან ჩაწერე როგორც დამავიწყდა სახელი დამავიწყდა კაცო რა ქვია თამუნა, კაი თავიდან დავიწყე. თამუნას სახელი დამავიწყდა. მეგობრული ასევე ყველა ამერია თავიდან ჩავ რაღაცები. მეგობრებო, უკვე იყო თუ როგორ ჩავწერო? ამიჩნდები ეგ იქნება. მოიცა ერთ წამი. სცენაზე ვარ, გამო თუ გინდა არ მცალია. ის კიკინა გახსოვს? 3 2 1. მე გახლავართ თავის. აი, კაი. აუ, კურიოზებში. კაი, მე. თქვენ გადაცემას კურიოზები ხო არა? კაი, მე გაწნარდი, ხა ნუ მაცინებთ რა დედას გა. გადაიღე, აი რომ მეფერება. ეგრევე გამაგდონ სახლიდან. დავედი. გამარჯობათ, ჩვენ ვართ ვაზიანის პირველი საჯარო სკოლისთან არსებული სახალხური საკრავების შეიძლება თავიდან. დღევანდელი დღით ძალიან აღფრთოვანებული ვართ. პირველი იყო და იმედია აწე ხშირად შევხვდებით მსგავს რაღაცებში მივიღებთ მონაწილეობას. ჩვენთვის რა მნიშვნელობა ქონდა, როგორ ფიქრობ, რა მოხდა დღეს იდეაში? რა ვიცი, აუ ეს მოჭერით. აი ეს არ წავა, იმიტომ ძალიან პატარა იყო და რა. ნამდვილად საპასუხისმგებლოა ნებისმიერი ჯილდო და რა თქმა უნდა პროექტი მეგა თვითონ და მეგას ჯილდო მთელ საქართველოს ფუფ. ბევრჯერ გავიჭედებით. დღევანდელი დღე ანსამბლის ისტორიაში არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. და ნუქანაოდ ქორეო მეგა, ეს არის ნამდვილად დიდი მასშტაბის მეგა პროექტი, რომელიც მხოლოდ მეგა ადამიანს შეუძლია, რომ ჩამოაყალიბოს ან შექმნას, როგორიც არის ბესო. ჩემთვის პირადად არის ბესო მეგა ადამიანი და რა შემიძლია დავამატო გარდა იმისა, რომ მოჭერი ბოლო. ხო, კაი სიტყვა იყო თავიდან. აღარ მინდა ბოლო. მადლობა ვიკ. მოიცა. დღევანდელმა ფესტივალმა კარგად ჩაიარა. რა ვთქვა მეტი ბიჭო? რა ვთქვა მეტი, მომშორდი რა არ ახალ წელს ნახავ რა. დედა, მომშორდი, მომაშორე ეს შენი ისინი აბა არ შემიძლია რა. მაგის. ესე იგი, დღეს შევიკრიბეთ ახალი პროექტის წარსადგენად, ამღერებული ლექსი. ძალიან მიხარია, რომ ნანა ცინცაძე ყველა მიცის, რომ არის იდეინი და მსგავს პროექტებს იდეინი. დღეს ჩვენთან ერთად იქნებიან რანინელები, მომღერლები. მაპატიეთ. ეხლავე. მართლა წერა კინაღა. ახლა არ გაუშვა ეგა რა. რა თმინა რომ გაუშვა რაში მაწყობს? გადა არა, სახალხო ხუმრობებში. ხო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თავიდან. სასარგებლო, ასე ვთქვათ. კიდევ აუ არ სამი, ორი და ერთი წუთი. რა გჭირს? სამი, ორი და ერთი. დღეს ჩვენი ჯგუფი მასტერ-კლასების მოგეხსენებათ ასევე, რომ დღეს გავაკეთეთ გახსნის ღონისძიება, რომელიც ესწრებოდნენ სხვადასხვა მოდი ეს ბოდიში ეს არ გვინდა. თავიდან ვიზავთ და მინდა რომ ბესოც ვთქვა რა და მაგიტო გავჩერდე. მანქანები ვეღარ გაყავთ უცხოეთში, გამყიდვე რომ ჩაუვარდათ ეს ბიზნესი და მთელი. ცოტა ხანი წამით. კურიოზებში არ გამჩიტო. ოხ კი, აუ. ძვირი დაგიждდება რა არა. ხო, რა თქმა უნდა. აბა, დავიწყოთ. 2 და 1. მართლა ვიცი. კაი, მე თავი. ულოცო კაი. სამი. აუ, ნახე სპეციალურად გამაჩერა, ნახეთ რა. მაიცა, ა? всё, გადავაბა. ვუსურვებ კიდევ ერთხელ მრავალჟამიერ აი ამ დიდი მოდის 8 მარტი აურ. არა, რა მოდის, მოვიდა უკვე ქუთაისში. მოვიდა 8 მარტი აურ. მოიცადე ბიჭო, თითქოს დაასრულა შემოქმედება აი ამ ანსამბლებში, იმიტომ რომ იმათი ცეკვაც თავისებურად მოიტანს სარგებლობას ჩვენს ხელოვნებაში, ქართულ ქორეოგრაფიაში. არ ვიცი რა ვიბჟუტურე. ეს უკვე всё ჩასვა. და ხო არ გადაგიღია ჯერ ბედი. არა, ჯერ არ დამიწერია. 3 2 1. ჩატარდა დღე. ხო, თუ მე შენი თვალი მცემს რა. აბა რა მცემს? აუ. გაჩერდით? დიდი მადლობა თავიდან. დიდი მადლობა. ხო ვერ გამიბრაზოთ. ბავშვები ვერ გამიბრაზოთ. დედა, დედა. ეფაზური აბა. ავაზღური აბა. ხო, თავს არ დაიკარგავს არც. ვინ არის ეს? მაგისი არ არის გადახდილი ძმაო, ჩაწერა. მოჩენ, მაჩენ. და დღემდე მოვდივარ პარტიის წევრად. ძის ხუნტა, ძის. ძის ხუნტა. წარმატება მინდა უსურვო ყველა მონაწილე ანსამბლს და წინსვლა. აი, всё, აი გავიჭერე. გამარჯობა, დღეს ანსამბლი ერისეული წარსდგება პირველად ფესტივალს დამავიწყდა, რა ქვია, ნერვიულობ. მომავალი ჩვენი. ერთი, ორი და სამი. აი მინდა. მოგესალმებით, მოგილოცავთ თბილისობას ყველას, ჩემი და ჩემი პატარა მოსწავლეების სახე. სხვანაირად. მზე მაქვს თვალებში ძალიან და ხო. ჩვენ ფანტაზიის სახელით გილოცავთ სულ ყველას თბილისობას. ძალიან გვიხარია რომ მოხდით აქ. მადლობა სულ ყველას, ვინც მოამზადა. ეხა გაუშვებს ესა კურიოში წაშალე. ერთი წუთით, ბოდიშს გვიხდი. ვულოცავ, ხო? 2 და 1. მოგესალმებით. ამ წუთში დამთავრდა კავკასია 2000 მრავალი 25, 50, 75 და 100 წლამდე ესე ჩაგვეტარებიოს მეგას დაჯილდოების ღონისძიებები. მადლობა უღრმეს. გენაცვალეთ თქვენ. მინდა აღვნიშნო, რომ იყო არაჩვეულებრივი კონცერტი, დაგვირგვინება კულმინაცია, ვიცეკვეთ ქორეოგრაფებმა ჩვენს მოცეკვავებთან ერთად. დიდი მადლობა კულტურის ინსტიტუტს და ესეთი და სხვა მრავალი წარმატებებს გისურვებთ. გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. თქვენი მარი. ბესოც მიყვარს, ბესო შემოქმედებითი კოლექტივიც მიყვარს და მთელი საქართველოც მიყვარს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე ჩემი თავი. მოატრიალე. ეს მოატრიალე. შემოატრიალე ხა. ამას კაცო ან დაბადების დღე არ იცის ამან, ან ის არ იცის. რა დროს მუშაობა შვილო, წამოდი გაცივდა წვადი, ტორტი გაცივდა. რა დროს ეს ინტერვიუებია, რამ დაგაბრინა? წადით, წვადი ჭამეთ, ღომი ჭამეთ, ელარჯი ჭამეთ, რა დროს მუშაობა? ანუ სამეგრელოში ვართ, ხვდები და მეგრელმა ქალებმა ვიცით ზოგადად საქმე და მერე ჩვენი თავი, ხო? მერე ელარჯი და მერე ჭამა, დაბადების დღე. ეხლა ჩვენ ინტერვიუს. გამორთე, გამორთე ბიჭო, გამორთე. გარდა მაგისა, რაც გითხრეს, ეს იქ მთავარია სამი რამე ქვეყანაზე: სიყვარული, სიკეთე და სილამაზე. დაიმახსოვრეთ და დაგვიჯერეთ ბოლო ბოლოს კაცო. გაგიმარჯვეთ.